ასეთ ქვეყანაში არ სადახდებოდა არასდროს. ბატონო, რატომ ამავდით 7 თვის განმავლობაში ამ მასალებს? იმიტომ რომ პატიმრები ეწამებინათ თუ საქართველოში დესტაბილიზაცია შეიძლება. სად ნახე, პასუხი გამეცით. თქვენ პროკურორი კი არ ხართ. თქვენ ხართ ჩვეულებრივი ადამიანი. ეხლა დაწმენდით რა საწოდები ხართ, კაცო, რა არის? საწოდები ხარ, შვილო, აბა რა ხარ? კითხვა, უსუსურ კითხვას ვარ, სულელურ კითხვას ვარ, ებედაბედ გეტყვი. სადა გაქვს საბუთი რომ 7 თვე მემალავდი? თუნდაც 2011 წლის სადა გაქვს საბუთი მაჩვენე? სადა გაქვს? რა? მასალებია ციხის. რისა? და მე მქონდა ჯიბეში? თქვენ გაავრცელეთ პირველად. საათ ნახე მე რო გავავრცელე. სადა გაქვს საბუთი? საბუთი არა, რა მნიშვნელობა აქვს? თქვენ ინახავდით ამას. თქვენ ინახავდით ასეთ საწოდავ მდგომარეობაში თასნუ ჩაიგდებ. ცოტა ტვინით იმუშავნეთ. ცოტა ჭკუას მოუხმეთ, საწოდა, აბა როგორ შეიძლება ესეთი უსუსური კითხვა და ეგ არ არის კითხვა, კაცო. ჟურნალისტი არ ახართ თქვენ. ჟურნალისტის სხვა რამეა. და პროკურორი მით უმეტეს არ ახართ. ხო და გაგეცით პასუხი. გაგეცით, სადა გაქვს საბუთი რომ ჩვენ ვინახავდით 7 თვე. რატომ გიდოდათ რომ პუტინის გეგმაში მესმერებით? რა საწოდები ხარ? გააქვთ კიდე შეკითხვა. დაწმენდით და შეეცეთ საზოგადოებაში დაბრუნდეთ. ბატონო ბიძინა. დიდი მადლობა, კარგად იყავით. ბატონო ბიძინა, მე მაქვს როგორ შეაფასებ? რეალ ტივი არის, აი ასეთ კამერაზე მოთ. რეალ ტივი გახლავთ სააკაშვილის რეალური სახე. ბატონო ბიძინა, ზოგადად მაინტერესებს როგორ შეაფასებთ კახეთში შეხვედრებს, თქვენ შეხვედრებს? ძალიან მაგარი მომართულია კახეთი და რაც დავარია, გაუშვით ხელი რეალ ტივის. რას უკეთებთ, კაცო? 7 თვე მასალებს მალავდით და ეხლა კიდე ხელს უჭერ? აი პუტინის შემოყვანა გინდოდა და ეხლა კიდე ვაჩერებ ამას? დაწყდი ახლა შეკითხოს ამაზე. უზდელობ, გაჩერდი. ზოგადად კახეთში თქვენ შეხვედრებთ და ამ წუთებში სიცხეში. უზდელობ, ჭუა ისავლისო. აი რაც მოხდა კახეთში. გარდა იმისა რომ სამხარეს ნახეთ ჩვენ. ხელი რეალ ტივის.